ვეტერინარია? ცხოვრება. იმიტომ რომ სახლში იმდენ დროს არ ვატარებ და ჩემ ახლობლებთან, რამდენსაც კლინიკაში და ჩემს პაციენტებთან და ალბათ ვერ წარმომიდგენია მაშინ, როდესაც მე გადავწყვიტე ვეტერინარობა, რამე სხვანაირად წამსვლოდა გონებაში და ჩემი გადაწყვეტილება კიდე ზუსტად ვიცი, რომ 3 წლის ასაკიდან არის. ჩემი არსის 90% ვეტერინარიას უკავია და ვფიქრობ, რომ მეტად ჩემ თავს ვერ გავარეალიზებდი სხვაგან, სხვა სივრცეში და სხვა სფეროში. 25 აპრილს აღინიშნება ვეტერინარიის საერთაშორისო დღე და ვფიქრობ, რომ ეს დღე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღვნიშნოთ, რახან ადამიანებს ვემსახურებით პარალელურად ცხოველებისა და ცხოველებზე ზრუნვა პარალელურად ადამიანებზე ზრუნვასაც გულისხმობს. ოღონდ მინდა ვთქვა, რომ ვეტერინარიის დღე ალბათ არის ყოველი დღე, იმიტომ რომ ჩვენი აქტივობა იმდენად მნიშვნელოვანია თუნდაც ცხოველებთან მიმართებაში და სურსათთან მიმართებაში, რომ წარმოუდგენელია მის გარეშე თითოეული ჩვენთაგანის არსებობა. მინდა ჩემ კოლეგებს მიულოცო ეს დღე, ვუსურვო წინსვლა, განვითარება და ბევრი გამოჯანმრთელებული პაციენტი და ჯანსაღი სურსათი ჩვენს გარემოში.